თეონა თურმანიძე, ჟურნალისტი, 37 წლის. გუშინ ავიჩერებ ფაიზერით, ვარ 36 კვირის ფეხმძიმე, ფაქტიურად სადღაც 2-3 კვირაში უკვე ველოდები ბავშვს და ვფიქრობ, რომ დავაგვიანე, მაგრამ ამას აქვს, ნუ ვაქცინაცია, მაგრამ ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები. ჯერ იყო ის, რომ უბრალოდ ვაქცინა არ იყო ქვეყანაში დროულად შემოსული, შემდეგ ჩემივე ჯანმრთელობის პრობლემების გამო, თუმცა საბოლოოდ მაინც მივიღე გადაწყვეტილება, რომ სწორედ ფეხმძიმობის პერიოდში გამეკეთებინა. ეს მახსენდება მაგალით ამერიკელი ჟურნალისტი ფლორიდელი, რომელიც ამტკიცებდა, რომ კოვიდი არ არსებობს და კოვიდით გარდაიცვალა. ვიცით, რომ ამერიკა იყო ერთ-ერთი ლიდერი, ხო, გავრცელების თვალსაზრისით. თავის დროზე ალბათ, რა ვიცი, წინა პერიოდში, წინა საუკუნეებში ეჭვის თვალით უყურებდნენ ალბათ ადამიანები, თუმცა იმდენად რთული ვითარება იყო და რაღაცა რეალურად შეხედეს ამ ამბავს, რომ დაიწყეს ვაქცინაცია. და ფიქრობ, რომ ექიმები, პედაგოგები, აი ესეთი ჯგუფი, რომლებსაც ადამიანებთან აქვთ მუდმივი კონტაქტი, პროპაგანდას მაინც არ უნდა ეწეოდნენ იმაზე, რომ ვაქცინა არის საშიში და მის სულ მოქალაქეს უკან არ უნდა აბრუნებს. ეს არის ძალიან ცუდი საქციელი. ძალიან, როცა ადამიანი ამდენი ჭოჭმანის ფიქრის და გადაწყვეტილების შემდეგ მივა სამედიცინო პუნქტამდე და იქ ეუბნები, რომ ეს საშიშია და არ არის გამოკვლეული, ეს არის ცუდი საქციელი. ძალიან მნიშვნელოვანი კერა და გადამწყვეტია ფაქტიურად ხელისუფლების თანმიმდევრული პოლიტიკა. იმიტომ რომ ჩვენ იმდენად რთულ ესეთი პოლიტიკურ, ეკონომიკურ კრიზისში ვართ, ეხა ჩვენი ქვეყანა ისეთ სიტუაციაშია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში ხელისუფლებას ესე ნაბიჯ-ნაბიჯ სწორი პოლიტიკა, სწორი ხაზი განეხორციელებ, რაც არ მოხდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები გამოვაჩინოთ, რა გადაიტანეს. იმიტომ რომ ფეისბუქი ყველასთვის არ არის ხელმისაწვდომი და ყველას მინდა გითხრათ, რომ თუნდაც იყოს ხელმისაწვდომი, არ ჯერა, ხო, ვიღაცა წერს, მაგრამ ამასაც კი ეჭვის თვალით უყურებენ, რომ ეს რაღაცა მოგონილია, აზვიადებენ. მერც არსად არ უთქვამს არც ეძროში და არსად, რომ ჩვენ არაფერი არ უნდა გავაკეთოთ და ყველაფერი თვითონ არის და თვითონ დაგვეხმარება. ამიტომ ყველამ უნდა ავიღოთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, გავიათ, თუ გვინდა რომ რაღაცა საერთოდ გადავრჩეთ. მე ვფიქრობ, რომ ვაქცინაცია არის გამოსავალი.